საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საჯარო დაწესებულებებში ხელმძღვანელების მხრიდან მხარდამჭერთა სიების შედგენის მოთხოვნას გამოეხმაურა საუბარია სხვადასხვა სამინისტროებში ხელმძღვანელი პირების მიერ თანამშრომლების დავალდებულებას მართველი პარტიის მხარდამჭერთა სიების შედგენაზე. ბრძანების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი თანამშრომლებს პრობლემების შექმნით ემუქრებიან. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიაჩნია, რომ საქმე შეიძლება ეხებოდეს წინასაარჩევნო ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენების საგანგაშო ტენდენციას, რაც სერიოზულ ზიანს მიაყენებს საარჩევნო გარემოს. არშეიძლება რომ აი ესეთი ტიპის საქმე, ანუ შენ საჯარო მოხელი, შენ მდგომარეობა გამოყენებული იქნეს ბოროტად. მიფიქროთ რომ ამ საკითხებით უნდა დაინტერესდეს როგორც პროკურატურა, ასევე ჩვენ მიმართავთ უცხებათ შორისო ჯგუფს, რომ ეს საკითხები შეისწავლოს.